Ezari sahali tormedze daubrundit pirdaper etershi ajiterebuli adamianis ganchadeba ase aphasebs mamuka katsidadze sakhamtsipo komisia lashezhvanias mier gavtselebul pretenzias. Amovcholtasiebis dazustebis komisia dges ganchadebas avtselebs da Israelshi sakartvelos qopili elchis im gamosulas ekhmaureba, romlis mikhedvit Tbilisi zhvanias kutnel satskhorebul sakhshi daudgeneli pirebi arian registrirebulebi. Raudes samtsukhorots arunda iqos artsert matsgas art zhvanias da arts mis meukhles romlebits 2005 წლის 20 სექტემბრიდან ისრაელში საკონსულო აღრიცხვაზე იმყოფებიან საქართველოს კანონმდებლობი დადგენილი წესით ჩვენთვის არ მოუმართავთ, რათა მოხსნილიყვნენ საკონსულო აღრიცხვიდან. რაც შეეხება ჟვანიას მიმსამართზე რეგისტრირებულ დაუდგენელ პირებს, აქაც არც მას და არც მისი ოჯახის სხვა წევრებს არ მოუმართავთ ჩვენი კომისიისთვის, რათა ეს პირები რეგისტრაციის მისამართიდან მოგვეხსნა. სამწუხაროა, რომ ჟვანიასთვის, როგორც ყოფილი ელჩისთვის, ჩვენს კომისიას უწევს საკონსულო აღრიცხვიდან მოხსნის პროცედურის განმარტება. ასევე ჩვენთვის გაუგებარია, რატომ არ ჩია ბატონმა ლაშა მიემართა სოციალური ქსელისთვის და პრესისთვის, დარა ჩვენი კომისიის ან შესაბამისი სათანადო სახელმწიფო ორგანოებისთვის, ნათქვამია ამ მრჩეულთა სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიის დღევანდელ განცხადებაში.